წავიდა ჯიგრებო, მიდი. ერთი დარტყმით, მიდი, გლიჯად. მიდი, აუწიეთ. საღოლ, დავით, საღოლ, მიდი. მოდი, ეხლა ძმაო, ნახე, ხო იყო ესეთი მომენტი, ხო ძველად რა? ხალხი ჩადიოდა მოსკოვში, რამე აქეთ-იქით, ბორშის საჭმელად და სალიანკის და ნუ ქალებიც ეხლა რა თქმა უნდა რა. ქალებზე არ გვინდა ლაპარაკი, ყველა დაუჯახებულ ნუ ერთი, ხალასტოი კაცი, შებერე, შაკო, ნახე გოგოები. არა, ნუ ჯერ ხო ხალასტოი ხარ, ჯერ, ხო. მაშინ ნუ შებერავ, კაცო. ხოდა. ხოდა. მოკლედ, აგერ ჯიგრებო, ჩამოვედით, აგერ აი ნახე ახლა ვიფხრობთ პრაღას, ჩამოვედით ძმაო, აი ლუდის და კანჭის დასაგემოვნებლად და აბა 1-5 დღე მაგრა უნდა შევბეროთ რა. აბა ჩემო დავით. ჭახაჭუხი. მიდი, აბა შემოგევლეთ. всё, ვიფხრობთ. სეზონზეა რა და მოედნები წავენ ხოლმე. აი ეს არის ამათი ომლეტები. ეხლა ჩემი აზრით ჩვენ წვაც ვერ აჯობებს ნაღდად, მაგრამ აი ესეთი ხოშიანი რაღაცებია. ირაკლი ეგრე არ არის ეხლა კახურ მწვაც, სალამზე შემწვას ვერ აჯობებს ეგან, ხო? ეს ეხლა უფრო ხიყრებას უნდა შევადაბო. დათო შენ რა არის? აი დათუნას ნახე, რაღაცა ლამაზი იმითი წაფით მოუტანეს, მაგრამ რაღაცა საბავშვო მოგიტანეს დავიჩენ, ფერადია რა. მოკლედ ნახოთ როგორი იქნება ეს ამლეტები. აი ესე წავენ. აი ესე ხოშიან იმებს რა ქვია პრაღაში. ნახე აი. ეხლა ცოტა ხანში ამას დავაგემოვნებთ. ჩემო ჯიგრებო, ეხლა ეს არ გეგონოთ რაღაცა ხელოვნური ინტელექტი რა. აი ეს ხალხი თურმე იმიტომ დგას აქ რომ აი აქ რაღაცა ასტროსაათი და ეს 11-ის მე რაღაცა მოხდება. აი ეს ასტროსაათი ამუშავდება თურმე და აწიკდება რა და აი ეს ხალხი აი ამდენი ამიტომ დგას რა. ნახეთ რამდენი ხალხია. ნახეთ რამდენი ხალხი ელოდება აი ამ ასტროსაათს რა. ნუ ეხლა მე ვფიქრობ რომ ჩეხეთში ისე ჯობია ლუდი დალიო ვიდრე ასტროსაათს მიაჩერდე რა. აი როგორი ლომივით ჯიგრები არიან აქა. ჯიგრები დღეს ეს ლა რესპუბლიკის ბარი უნდა შთანთქან ბიჭებმა. ეხლა მოვა შემწვარი იხვები და ნეკნები. აი მოვიდა ჯიგრებო, და ამას თურმე აი ესე ეშვი თუნე ჩაუშვა უკშიგე. მოიღო. და ესე აი სადა ისინი არა გვაქვს. მოთხოვოთ კაცო, აი დაიქცეს, ეგრე უნდა იყოს. ესე აი ამას ქვია, აი ესე უნდა ამოიღო, ამაში თურმე ცოტა უნდა დაიქცეს კიდეს. აბოიე. დათოძიას მივაწოდოთ, დათოძიას თორე კბილები უწაკებს. აბა ბიბი დავით. დათოძიას ეს რა ხო? იგონი, აღო ვერ გადაეს. ეს ჩვენს მას, ჩაკუნას. მე არ ვარ, მაგრამ ზოგადად ჩარდებიან ხოლმე. ეს შენ, კაცო. ეს შენ. დაკაიდია. ეს და გაიდია. ეს ნიკუშას კაცი თან იღებს თან ყველაფერს. ესეც ახლა მე რა, ვითომ ვერ მოვერევი, ამას არ ზამდევლია რა. ლიტრა ნახევარი. ერთ მოყუდებაზე. ჩემო იმიჯი დაწინაურდები დაგვეწერა. იმიში ვეღარ ჩავამდეთ. ეხლა სადავე დაგვეწერა. ლიტრაზე მეტი. არა, თქვათ ვერა, ცოტა დავიო რა. ოფისასაული ახლა ამას მოკლედ მე დავიდგა, ვნავშო რა. ესე ჩემი პატარა ჭიქით შემოგიერთდებით მე რა. ჯიგრები შემოგვი. აი ესენი მოიტანეს. აი ღერის და აი მაგრამ იქ მოიტანეს. თავარი. ბიჭო მოდი ეს ხო ეხეთ გადავდოთ. მომეცი ამას ავიდე. უნდა დაგვიჭრას და მაგით. გვიჭრის ხო? კითხოთ რომ გადაგიღოთ ხო შეიძლება? არა ხო. აი ეს ჯობია. ეგ ის არის ბიჭო. კარგი საუბარი.
აი ესე ხოშიანად ესეთმა დეიდა. გაგვიჭრა, გაგვიმზადა. ესეც აქეთ, ესეც იქით, ესეც ნეკრები ჯობილ ადამიანს. Thank you. აბა, ნიკას გაუმარჯოს, ნიკას. Cheers. მადლობა ხალხო. Cheers. ესეთი დაბადების ამაზე ნაკლები დაბადების არ ქონია. გაუმარჯოს. ტეკილათი. აი თქვენ როგორ ძმობას გაუმარჯოს, ეს ალალს რა. ალალს ძმობას გაუმარჯოს. ოპა. დავაი, ეხლა მე დაშეჟი. მე ოპერატორი ვარ. გააკეთე შევატრიალ. აგერა. აბა შეტრიალდა. ოპა! წავიდა ჯიგრებო, მიდი. ერთი დარტყმით, მიდით, გლიჯად. მიდი, აუწიეთ. საღოლ, დავით, მიდი. აი ესეთი მაგარი მაღაზია, ნახეთ, შემოსაყვარლებო. ეხლა ჩვენ ავიღებთ მაგარ რაღაცეებს. სულ მეუნებიან მარტო ლუდი და მარტო რაღაცა რა გინდა. აი. ნახეთ როგორ აი ესეთ ლამას რაღაცეებს ედებს, ესე დათუნიებს ავიღებთ და ესე მე მივცემ ფულს. არა, იმით. არა, ამით მივცემ. არა, ბიჭებო. Thank you. აი ხა მინდა გაჩვენოთ მე თქვენ პრაღაში როგორ არის გადასასვლელები ისე რომ საერთოდ არ არის ეს ისა რა ქვია შუქნიშანი რა შეხედეთ აი ეს უბრალოდ გადასასვლელია და როგორც კი ფეხს გადადგამ ამ გადასასვლელზე მაშინ ნებისმიერი მანქანა ნუ აი ჩერდება რა და თან ნახეთ აი ამ ხელა პრაღაში ცენტრია ესა არაფერი რაღაცა სიარული და ის არ ხდება რა ქვია საცობი და ჯანდაბა და ოხრობა რა და მთლიან პრაღაში აი ხა რომ გავყვე წარმოედგინეთ აი ამ ცენტრს და არა მარტო ცენტრს რა ნუ რავი რა გითხრათ რა თიძე ჩამოსათვლელი შუქნიშანი თუ შეგხვდებათ რა აი ნახეთ ამ ხელა წინ არის და აი არაფერი აი 1-2 შუქნიშანი ჩვენთან რო არის რომ ყველგან შუქნიშანი რო აყენია და ყველგან რო აჩერებენ იმას რა ქვია მანქანებს და აქ როცა ვიკითხე ეს რატო ხდება მეთქი ესე ნებისმიერი შუქნიშანიო არის ადამიანისთვის და საზოგადოებისთვის სრული იმიტომ რომ მეტი გამონაბოლქვი მეტ ეს ქმნის მეტ საცობს და იქმნება მეტიო ამითიო დისკომფორტი ხალხსაც ექნებაო და ნუ პირველ რიგში გამონაბოლქვია ხო რომ დგას მანქანები ამ შუქნიშანზე რა და ესე ნახეთ აი მიდიან მანქანები ჩვეულებრივად და თუ ვინმეს გადასვლა უნდა ფეხს როგორც კი გადმოდგავს ადამიანი მორჩენილია მაშინვე მანქანებს აჩერებენ რა ყოველგვარი იმის გარეშე რა ქვია რაღაც განსაკუთრებული შუქნიშნების გარეშე და ჩვენთან ავი სანზონაში ხო აი პატარა შესახულებშიც კი შუქნიშანებია რატო? იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ აი ფულის მახე და ფულის კეთება რა აი ნაბახუსებს მოვედით ესეთი პატარა ბარია რა ვერ ვკითხულობ ზუსტად რა აწერია დავიდეთ Hello ამბობენ კარგი ლუდია ისე ნუ აქ ყველგან მაგარი ლუდია მაგრამ რა გითხრათ შევხედოთ ერთი რა ხდება რა არის სთი რაღაცნაირი ეზოა რა აქა ეხლა ვნახავთ ლუდი როგორია ესეთი ძველებული ეზოსავით არის აქ აბა პატრიარქ მაკურთხა და გაუმარჯო ჩვენ ქვეყანას კი ვარ პრაღაში მაგრამ საქართველოს გაუმარჯოს რა დავაი ერთიანად აი ბიჭები აი ვაშკაცები აი საღო პატა შენ პირველ ადგილზე გახვედი არ შენ ცოტა გვიან დაიწყე ნიკოლოზ მაგრამ საპატიო მეორე ადგილი ცოტა პარადნი მუსიკას კი უკრავენ მაგრამ არა უშავს რა აი მოვიდა ესე იგი ეს სასისები გულიაში აუ რამხელა ამას რა მოერე აუ ეს ძალიან დიდი ყოფილი
ძალიან დიდი ეგრეთ წოდებული პორციაა რა. ეს მეგონა რაღაცა მეთქი პატარა და რა პატარა ამას რო შეჭა მე всё მორჩა რა სხვაგან ვეღარაფერს ვეღარ შეჭამდა. აქ იმიტომ ჩამოვედით რომ ყველაფერი გავსინჯოთ რა. ვოსტაუს თუ ეს არის ბიჭო? აგერ მუსიკაც უკრავს ჩეხეთში. მოკლედ აგერ ჩვენმა ირაკლიმ თქვა კიდე რომ კიდე ერთ მოყუდებაში ერთი ბაკალიო რა და აბა ვინც მიყვებით რა თორე ერეკლემებსაც არ გაყვნენ ომში და იმიტომ წავაგეთ რა და აგერ თელაველი კაცი ერეკლეში დაომავალი აუწია საღოლ ძმაო საღოლ ა კაცი ეს არის ჩვენი წინამძღვარი ახლა რა დღეიდან რა მედი კიდე ერთი ეს მეგოი მაგას უმის ბარო ირა იგრევე იმაში აი ახლა მოვედით მონასტერში ეს არის ესეთი ადგილი პრაღაში სადაც საუკეთესო ლუდი იხარშება მონასტრული რამოდენიმე სახის ბერები ხო? დაჩინე მაგა ბერები ესე იგი დით აქ დაჯავშნილი გვაქვს იმიტომ რომ აქ თუ არ დაჯავშნით შეიძლება არ შემოგიშვან აი ესეთი ლუდხანა შაკოს ნუ აბრაზებთ დაუჯერეთ შაკოს უკვე პივა ამოვიდა ყელში წყალი უნდა კაცს არასდროს წყალს ნატრულობს კაცი უკვე და წყალს აღარ ასრევენ კარგად შეგვიძლია აბა მოვიდა ლუდები მოვიდა ძმა გაუმარჯოს ჯიგარო აი უნდა აი ლუდები მოდის ესეც უჩამოსხმული ჩეხეთში რა იმ წინაზე ჩავწერე მაგრამ ისე კარგად ვერ გამოვიდა რა ამო გადავინაცვლოთ იქ დავლიოთ სულ კაფი აქვს კაფით ისხმება და აღარ არის ისა რა ქვია ვაზროდ გაზიანი ნიკა ხარ შემარაი დეფიციტია ესეც მონასტრის ნეკნები პრაღის ესეთებია ორი მოვიდა ეს კანჭი ისეთი ლამაზი არ არის როგორც ნეკნები მაგრამ გემოზე მე აი გაიცანეთ ვიტყვი როგორია ძალიან გამოკლეთ სულ ჩვენ თქვი ძალიან სწორი ქართული ბლოგერი აი და პრაღას უყურებთ ზემოდან მონასტრიდან ჩამოვედით და ნახეთ რა ლამაზი ადგილია რა ძალიან ლამაზი გადმოსახედი ახლა არ დამზრახოთ მაგრამ შენ რას ფიქრობ შეკო ვერ იტყვი რომ აი ჩვენ ფულიკუნიორზე ნაკლები არა ხო აი ვერ იტყვი ხო არა იმიტომ კი არა ჩვენია და რა თქმა უნდა რაზეა საუბარი მაგრამ ნამდვილად ვერ იტყვი რა აი ცოტა ახლოს მოვიტანოთ ძალიან ლამაზი და ესეც ვენახე აი ვენახე აქვს ესე და ეტყობა როგორც ჩანს აი ესე ჩადის გზა ქვემოთ და სულ ჩადის და აი რო გადახედავ ოღონდ ლამაზი რა არის იცით რომ ერთ აი რაღაც კორპუსს მიდგმულს მიშენებას ჯანდაბას და ოხრობას ვერ ნახავ რა აი ძალიან ლამაზია მართლა აი ეს ლამაზი 5 სართულიანი 3 სართულიანი შენობებია მთელ პრაღაში და რა ვიცი ჩვენთან თავს იწონებს ჩვენი ეს მთავრობა აუ ისა და ბეტონის შენობებია რა ერთი რა ძალიან ლამაზია რა სიტყვაში აქ ნახე რა კაი ვენახები რა სილამაზეა რა როგორც ჩანს აი აქ ესე იგი ხშირად მოდის ხალხი ესე და იღებენ ამ ყველაფერს რა ყველაფერი მოვლილი აი ნახეთ აი ყველაფერი ხა ჩვენ ზემოთ ავვალთ ის ყველაფერი მოვლილი ყველაფერი ესე იგი ეს არის რა ქვია შეიძლება აი ძველი ცოტა ასფალტიც იყოს რაღაც მაგრამ მოსუფთავებული მოპრიალებული ხა ზემოთ გაჩვენებთ უკვე მონასტრის ეზოს ძაღლები არ შეიძლება მორთ, თუმცა რაღაც პატარ-პატარა ძაღლები დაყავდათ ნამდვილად აქ ხალხს. ახლა მთლად თავში ვართ. ეს როგორც ჩაკო მითხრა ჩვენმა ძმამ, არის კათოლიკური ეკლესია.
რომ უკვე აი იმას ვერ წდები. იმხდენად მაღალია. რომ აი მინდა გამოვაჩინო, მაგრამ აი შევეცდები ცოტა დავაპატარავებ იმას. აი ეკედან ჩავდივართ ეხლა ჩვენ უკვე იმაში რა ქვია. პირდაპირ რაღაცში. ხო, აქაო. უწერებისთვის ესე თქვათ, რომ ქართველები ჩაქვეს white-list-ში ფაქტიურად. სადაც ხედავენ ჯორჯია. ჯორჯი, აბა რა. სურათი გინდა, პივა გინდა, ჭაჭა. ხდება. სიმპათიურები. საკო კარტონზე აქ ნუ უკვე უკვირთ რა, იმიტომ რომ თუ რამე მარაგები ქონდათ დაუცალეთ თქვენ ჯიგრებო, დაუცალეთ. და რაც თავარია, ნახეთ წინ როგორი კაი კაცი მოყვება, რომელიც ამბობს რომ ზღაპრის ბოლო კეთილია შენთან ვარ. ნუ რაფრის ნუ გეშინიათო შაკო წინ მიყვება და რაღაცი გეშინია ხა. ზღაპრის ბოლო კეთილია. ეგრე არ არის შაკო, ჰა? აი ფხიზელი კაცი, რას ნიშნავს? მოყვება და აუ, ის ერთი სასწაულია მართლა ამაში, აი ყველა კრამიტებით, სილამაზე, ყველა სახურავი ერთი ფერის. ეხა არ ეწყინოს რა იმათ, რა ქვია, არც კალაძეს, არც მანამდენ მერს და არც იმის და არც იმის. ყველა корпуსი, აი корпуს ვერ ხედავ რა. корпуსი არ არის რა რეალურად რა. არის ესეთი, აი ამ ხელა პრაღაში, რა ვიცი, მე პირადად ჯერ 7 სართულიანი სახლი არ შემხვედრი, აი ჯიგრებო. აბა მოვედით ახლა ჩვენ ისეთ ბარში, სადაც პივა უკაცრავთ ლუდი მატარებლით მოვაქვთ, მატარებლით. აი მოვიდა ჩვენი პარაოზი, მაიტანა, ბოშიანი ლუდი. აი ჩამოდგა სადგურზე. დავით, ჩვენთან მოვიდა რა. აბა ავიღეთ ბიჭებო, ავიღეთ. ეს ახლა ჩამოდგა ხორცის მატარებელი. ამოიღე დავით ამოიღე ჩვენი მატარებლიდან. ეგ თლიანად გადმოდგი. აი ეგრე. აი ესეთი მატარებელი ახლა წავიდა. ისევ მოიტანს რაღაცას. და სადგურზე შემოვიდა. ჩახსენი ერთი რა ქვია, ლიანდაგი. შემოვიდა სადგურზე, შემოდის ფრი. აუ ეხლა ლუდიც უნდა მოვიდეს დროზე, თორე მარტო ფრი ჩამოცალეთ. ვაგონები დაცალეთ, ვაგონები. რამე ხო არა გვაქვს რომ გავატანოთ, არა. აბა მოვიდენ ბიჭები ახლა შესაჯიბრებლად. ჩვენი ჯერელებმა უნდა დაამარცხონ დღეს ყველა. აბა ახლა მოვედით ერთ მაგარ ადგილას. ჩვენ თვითონ უნდა ჩამოუშვათ ეს ლუდები ხოშიანად, ჯიგრულად. აი ჩემო ძმებო, ვიღაცები რომ ამბობენ, აი მე ევროპაში გეები, რა გეები, ნახე ხალხი რას უბერავს ლუდს რა. მაგრამ მინდა ჩვენ და ასახანად გითხრათ, რომ პირველ ადგილზე ვართ. აი ეს მეოთხე მაგი და ჩვენია 42 კათხალული გვაქვს დალეული. დანარჩენები აი ესე ქვებოთ არიან რა. რა თქმა უნდა საქართველოს არასდროს არ შევარცხნით ჩვენ. აი 21 ליטრით ლიდერო. და ბიჭებს გეგმაში აქვს რამდენის დალევა გაქვს გეგმაში? 60-ზე უეჭველია. 60-ზე ავალ. რამდენზე ავალ? 60? შაკო, რამდენის გაქვს იმედი? 60 ლიტრის? ჩვენ, ხო, ჩვენ. ბიჭებს 60. Let's go. ასე რომ საქართველო იმარჯვებს. აუმარჯოს საქართველოს. აუმარჯოს. ჩიმოჩიგრებო, როგორც გავარკვიეთ, ყველა რეკორდი მოგხსენით, გარდა ერთადერთი რეკორდის
შოტლანდიელები ყოფილა, რომელსაც 10 კაცს დაულებია 121 ლიტრი რა. და შემდეგ ჩვენი ტიპი არის დაგეგმილი, რომ ამ შოტლანდიელების რეკორდი მოუხსნათ და 10 კაცმა დავულიოთ 121 ლიტრზე მეტი. ავოიე. ყოველ გამკეთებლები. ავოიე. ყოველ გამკეთებლები. შემდეგ ტრიპზე ჰოტელის რეკორდი იმყოფა რა. აუწიე. ავედით 60 litrაზე. 60 litrაზე ავედით.